მოგესალმებით კაცებო, ქალებო, პირუტყვებო, ნაგვებო, ამხანაგებო, ხალხო. მე ახლა გეტყვით და გასწავლით თუ როგორ არ უნდა მოიქცეთ ქალთან, რომ არ დაკარგოთ მაგივე. გოგონა ქშია, არასდროს უთხრა გოგონა შია, რადგან გოგონებს სულ შიათ. მეორე ვარიანტი, რა არ უნდა გაღაკეთო იმისათვის, რომ გოგო არ დაკარგო. ბოტოქსი გაქვს გაკეთებული? ეს არასდროს არ უთხრა, რადგან გოგოებს ყოველთვის აქვთ ბოტოქსი გაკეთებული. მით უმეტეს ციას ხნისებს. როგორ არ უნდა ეცეპო ქალს, რომ არ დაკარგო იგი? არასდროს ეცეპო, არასდროს აქმნიო ტრაკი ქალის წინ, რადგან შენ შეიძლება დაკარგო მაგი. არასდროს ჩაიცვათ კაცებო მოკლე ქვედა ტანსაცმელი, რადგან შენ შეიძლება ქალზე ლამაზი ფეხები აღმოგაჩნდეს, ისევე როგორც მე და ციას საშინელი. არასოდეს გაეხუმრო ქალს ცუდად, რადგან შეიძლება ხელი შემოგიბრუნოს. რა შვები, ე? არასოდეს წაიყვანოთ კაცებო მამიკო პაემანზე, რადგან შეიძლება მან გოგო წაგართვათ. მამა!